იურიდიულ პროფესიაში ალბათ ერთ-ერთი ძალიან განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა, როდესაც ფიქრობ სამოსამართლო საქმიანობაზე. თუმცა სამოსამართლო საქმიანობამდე საკმაოდ დიდი გზაა გასავლელი, რაც გულისხმობს, რა თქმა უნდა, ცოდნის დაგროვებას, გარკვეული პრაქტიკული უნარჩვევების გამომუშავებას, რადგან მართლმსაჯულების განხორციელება ნიშნავს საქართველოს სახელით გადაწყვეტილების მიღებას და ფიქრობ, ეს მანდატი ძალიან კარგად მიგანიშნებთ, თუ რამდენად დიდია პასუხისგებლობა და ტვირთი მოსამართლის, რომელმაც უნდა იფიქროს სადავო საკითხზე და მიიღოს გადაწყვეტილება ქვეყნის ანუ ხალხის სახელით. როდესაც საუბარია მოსამართლის უნარჩვევებზე, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ცოდნასთან ერთად ძალიან კრიტიკული აზროვნების და, ასე ვთქვათ, მე ვიტყოდი კირკიტის სიყვარულიც კი, რადგან კანონმდებლობა მოითხოვს გარკვეული, ასე ვთქვათ, საკითხების ძალიან ჩაღრმავებას და, როგორც ამბობენ, მოსამართლეებისთვისაც არის, ასე ვთქვათ, რაღაც დარჩენილი ასპარეზი საფიქრალად და განსაშილად, რადგან კანონი ყველაფერს ვერ გაითვალისწინებს. ამიტომ მე ვიძახე ხოლმე, რომ ზოგადად იურისტები და განსაკუთრებით მოსამართლეები არიან, ასე ვთქვათ, ის სპეციალისტები, ის იურისტები, რომლებიც უკირკიტებენ თითოეულ ჩანაწერს, თითოეულ გარემოებას იკვლევენ და ფიქრობენ საქმეზე, რომლის გადასაწყვეტად მათ სჭირდებათ რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპის გავლა. პირველი ნაწილი, ეს შეიძლება, ესე ვთქვათ, არის გულისყური საქმის მასალების შესწავლა. თუ ეს საქმე არის მხარეთა მოწვევით მოსასმენი სასამართლოს ხდომის დარბაზში, თანასწორობის პრინციპის უზრუნველყოფა თითოეული მხარისთვის, რათა მათ შეძლო საკუთარი პოზიციის და საკუთარი მტკიცებისაგან შემავალი გარემოებების წარმოჩენა სასამართლოს წინაშე, იმ შეკითხვების დასმა, რაც მნიშვნელოვანია სადავო საკითხის გასარკვევად, და შემდგომ უკვე იწყება ძალიან მნიშვნელოვანი გზა, რომელსაც ჰქვია მოსამართლის მუშაობა, ფიქრი, მსჯელობა, გადაწყვეტილების გამოტანამდე. და არის ხოლმე კითხვა, რაზე ფიქრობენ მოსამართლეები გადაწყვეტილების გამოტანის დროს. უპირველეს ყოვლისა, ისინი ეფუძნებიან იმ მასალებს, რასაც მხარეები წარუდგენენ. ისინი ფიქრობენ, რომ შეჯიბრებითობის პრინციპის დაცვით სწორად იქნეს მხარეთა შორის გადანაწილებული მტკიცების ტვირთი, ანუ თითოეულმა შეძლო საკუთარი პოზიციის წარმოჩენა და დამტკიცება, და ისინი ფიქრობენ, რომ გადაწყვეტილება უნდა იყოს კანონიერი, სამართლიანი და ის უნდა არწმუნებდეს არამხოლოდ მხარეებს, არამედ საზოგადოებასაც კი უნდა უქმნიდეს გარკვეულ წმინას, რომ მოსამართლემ ყველა გარემოება შეაფასა, თითოეულ მხარეს მისცა შესაძლებლობა საკუთარი პოზიცია წარმოეჩინა და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება. რას ნიშნავს იყო კარგი მოსამართლე? ეს ძალიან რთული შეკითხვა არის და ზოგადად სასამართლოში არ მოდიან ის ადამიანები, რომელთაც, ასე ვთქვათ, რომლებიც არიან ბედნიერები. მათ აქვთ პრობლემები და, რა თქმა უნდა, თითოეული მხარე ვერ იქნება კმაყოფილი სასამართლოს გადაწყვეტილებით. ამიტომ მოსამართლეს პირველ რიგში ეს პასუხისგებლობაც აქვს გათვალისწინებული და მან ძალიან კარგად იცის, რომ მისი გადაწყვეტილებით შეუძლებელია ყველას, ასე ვთქვათ, კმაყოფილება მოიპოვოს და აბსოლუტურად ამ თვალსაზრისით ჩვენ ამ გამოწვევას უნდა ვუპასუხოთ. მაგრამ მაინც ვიფიქროთ ერთად, რას ნიშნავს კარგი მოსამართლე. კარგი მოსამართლე ნიშნავს იმას, რომ ის გულმოდგინედ, კომპეტენტურად შეისწავლის საქმის გარემოებებს, ის შეძლებს, რომ მხარეებს მისცეს საკუთარი პოზიციის წარმოჩენის შესაძლებლობა და ის დაასაბუთებს სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელსაც ღებულობს საქართველოს სახელით. მოსამართლედ, ასე ვთქვათ, გახდომა დიდ გზას მოიცავს და ამ გზაზე, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, ვის როგორი გამოცდილება აქვს იურიდიულ პროფესიაში. მაგალითად, მე გამოცდილება მაქვს საჯარო სამსახურში მუშაობის 13 წელი, შემდგომ დაახლოებით 9 წელი საადვოკატო პრაქტიკა და ფიქრობ, რომ
ამან როგორც იურის ძალიან დიდი ცოდნა მომცა და გარკვეული უნარჩვევებიც შემძინა. მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსამართლე იყოს მომთმენი იმ კრიტიკის მიმართ, რომელიც მოსალოდნელია ისეთი გადაწყვეტილებებისადმი, რომლის მიმართ როგორც წესი არსებობს მაღალი საჯარო ინტერესი, თუმცა სასამართლო ვერ მიიღებს პოპულარულ გადაწყვეტილებას. სასამართლო ვერ იქნება ორიენტირებული, ესე ვთქვათ, პირობითად საზოგადოების დაკვეთაზე რომელიმე საქმის განხილვის დროს, რადგან მას აქვს ხარეთა მიერ წარდგენილი მტკიცებულებები და მხოლოდ ამ საქმის მასალების ფარგლებში შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება. ამიტომ რაზე ფიქრობენ მოსამართლეები, ეს არის ალბათ ის კითხვა, რომელიც ყველას გვაწუხებს. მოსამართლეები უპირველეს ყოვლისა ფიქრობენ იმაზე, რომ ხარეთა უფლებები, ეს იქნება მატერიალური თუ საპროცესო უფლებები, არ დაირღვეს და გადაწყვეტილება იყოს დასაბუთებული სამართლიანი კანონიერი. იურიდიული პროფესია, როდესაც ავირჩიე, ეს იყო 99 წელი. ეს არის პერიოდი, როდესაც საქართველო არის ჯერ კიდევ ბრძოლების წინაშე სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობისთვის და ჩვენ უკვე ვიცით, რა არის 9 აპრილის სიმწარე. ამიტომ ეს გადაწყვეტილება რაღაც ესეთი იყო, ერთგვარად სპონტანური, ვიდრე ცოტა სხვა რამეზე ვფიქრობდი, ჟურნალისტობა მინდოდა და შემდგომ ვფიქრობდი, რომ იქნებ მე შევძლო კანონის ტექსტებზე მუშაობა, ასე ვთქვათ, იმ სამართლებრივ დოკუმენტებზე მუშაობა, რომელიც მნიშვნელოვანი იქნება იმ უფლებების დასაცავად, რის გამოც არაერთხელ დაღვრილა სისხლი ისტორიულად და არაერთი ბრძოლა გადატანილი საქართველოს და ყველა იმ ქვეყანას, რომელიც ესწრაფვის ადამიანის უფლებების დაცვას, რომელიც ესწრაფვის დემოკრატიულ სახელმწიფოში ცხოვრებას. ამიტომ ეს იყო ეს არჩევანი, რომელმაც უცბლად კითხათ ცოტა გაკვირვება გამოიწვია ოჯახში, იმიტომ რომ რატომღაც უფრო ფიქრობდნენ, რომ ჩემი არჩევანი იქნებოდა ან ხელოვნების მიმართულებით, ან ჟურნალისტიკა, იმიტომ რომ ძირითადად ამაზე ვიყავი ორიენტირებული. შემდგომ ისე მოხდა, რომ ჩემი პირველი სამსახური იყო სახელმწიფოს მეთაურის აპარატი, ესე ერქვა მაშინ. ეს იყო მსჯავრდებულთა შეწყალების განყოფილება და აი ცოცხალ საქმეებთან, როდესაც გიწევს მუშაობა, მე მგონი აქ კიდე უფრო ხედავ იმ დიდ პასუხისმგებლობას, რომელიც ახლავს იურისტის პროფესიის არჩევას, ამ გადაწყვეტილებას. შემდგომი გზა გავითარდა ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო და ეს იყო იურისტად მუშაობა საქართველოს პარლამენტში, საქართველოს იუსტიციის სამინისტროში, საგარეო ეკონომიკურ ურთიერთობათა კომიტეტში, საქართველოს იუსტიციის საბჭოში, საქართველოს უზენაესი სასამართლოში, არა მოსამართლედ, არამედ ამ სასამართლოს მენეჯერად და შემდგომ უკვე საადვოკატო პრაქტიკა, რომელმაც ასევე სულ სხვაგვარად დამანახა კანონის ნორმის სიცოცხლე პრაქტიკაში თითეული, ასე ვთქვათ, საქმის განხილვის ეტაპზე და სხვათა შორის ძალიან ხშირად ხოლმე, როდესაც საუბრობთ თუ რა არჩევანი უნდა გააკეთოს იურიდიულ პროფესიაში შემცულმა პირმა და თუნდაც ადაჯობებს, რომ აი იურიდიული პრაქტიკა მიიღოს. მე ყოველთვის მაგცხომა ესეთი მოგრძალებული რჩევა, რომ ძალიან კარგი იქნება თუ კი სასამართლოში სხდომის მდივნის ან თანაშემწის პოზიციაზე, ან იურიდიულ კლინიკაში, ან იურიდიულ კომპანიაში მოახერხებს მუშაობას, რადგან ერთია კანონის და სამართლებრივი დოკუმენტების ცოდნა, მაგრამ სრულიად სხვა არის, როდესაც ჩვენ უნდა პრაქტიკაში გამოიყენო ეს ცოდნა და რეალურად, როდესაც ხორცი უნდა შეასხა იმ ნორმებს, რომელსაც ჩვენ გულდასმის სწავლობდი უნივერსიტეტში, მაგრამ აი გამოყენების თვალსაზრისით ის სიტყვა, რა სირთულეებს ხდებით, რა საკითხები არის მნიშვნელოვანი, რაზედაც ფიქრობენ იურისტები ყველა მიმართულებით, ეს იქნება ადვოკატი, პროკურორი თუ მოსამართლე. აი ეს ყველაზე მეტად მაინც ჩანს პრაქტიკული საქმიანობის დროს, ისევე როგორც ალბათ ნებისმიერი თეორიული განათლება, სანამ არ იქნება პრაქტიკაში გამოყენებული, ალბათ ყველა გამოწვევა მაინც და მაინც კარგად არ ჩანს. ამიტომ მე სულ ფიქრობ, რომ ძალიან დამეხმარა ჩემი
13-წლიანი სამსახური, საჯარო სამსახური. ძალიან დამეხმარა კერძო საადვოკატო პრაქტიკა, რადგან ვცდილობ ყოველთვის დღეს როგორც მოსამართლე, რომ რამდენიმე კუთხიდან შევხედო საქმის გადაწყვეტას, თუმცა მთავარი საკითხი მოსამართლისთვის მაინც არის ის, რომ მან უნდა შეინარჩუნოს მიუკერძოებლობა თითოეული მხარის მიმართ, მან უნდა შეინარჩუნოს ის მთავარი სტანდარტი, რომ იყოს აბსოლუტურად ნეიტრალური მსაჯული და შეძლოს მხარეთა პოზიციების სამართლიანად და კანონიერად შეჯერება. ასე რომ ვფიქრობ, ეს არის საკითხები, რომელზედაც უნდა იფიქრონ იმედულ პროფესიაში შემსვლელმა პირებმა.